دغس خشوريس رايون ولماسا سامرتلو مونيسيباليتي ساكربولوس تامجدوماريس قوبيلي موادغيليس جيورغي تصخادياشولي سارچيلي كانيخيلا تصخادياشولي تانامدبوبازي اغدغيناس ايتخوس رادغان امبوبس روم ايس بوليتيكوري نيشنيت غااتاويسوپليس جيورغي تصخادياشولي پارتيا تاويسوپالي ديموکراتيبيس წევრია ميس مخارداساچيرات ساسامرتوس خدوماس پارتيس ليدري ايراكلي الاسانياتس დაესრო الاسانياس ايميدي اكس روم موسامرتلي سامرتليان გადაწყვეტილებას მიიღებს და تصخادياشولي تانامدبوبازي اغدغيبا ساسامرتلو პროცესი 22 სექტემბერს ჩაინიშნა. დღევანდელ ხდომაზე მოსამართლე მხარეების არგუმენტები მოისმინა. ცხადიაშვილის ინტერესებს სასამართლოში ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია იცავს. გიორგი ცხადიაშვილი თანამდებობიდან მიმდინარე წლის ივლისის თვეში საკუთარმა კოლეგებმა საკრებულოს ხდომაზე ხმათა უმრავლესობით დაითხოვეს. რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლების ინიციატივას 18-მა დეპუტატმა დაუჭირა მხარი. 9 წევრი კი წინააღმდეგი წავიდა. მე დიდი მაქვს რომ სასამართლო პროცესი დასრულდება და სამართლიანი გადაწყვეტილება იქნება მიღებული. მე უბრალოდ ძალიან გული მწყდება ის, რომ ქართულმა ოცნებამ, რომელთან ერთადაც ჩვენ გავიმარჯვეთ 2012 წლის არჩევნებში, გააგრძელა ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების ეს ყველაზე მავნე ტრადიცია, როდესაც ადამიანებს აკარგინებდნენ სამსახურებს, იმიტომ რომ მას აქვს განსხვავებული პოლიტიკური რწმენა. მე დარწმუნებული ვარ ძალიან მალე ამას მოეღება ჩვენს ქვეყანაში. მე დარწმუნებული ვარ იმაშიც, რომ სამართლიანობა გაიმარჯვებს. ჩვენ ვითხოვთ, ესე იგი, აღდგენას იმ თანამდებობაზე, რომელსაც ვიკავებდი მანამდე და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ მივახცევთ სამართლიანობის აღდგენას და ჩვენ ვიბრძოლებთ ბოლომდე არ მოვეშვებით არავითარ შემთხვევაში, რათა ჩვენ დავანახოთ საზოგადოებას, რომ ამ ქვეყანაზე შეიძლება სამართალი იქნას აღდგენილი და მოქალაქეების უფლებები იქნას დაცული. დღეს მოხდა ახსნა განმარტებების ეტაპი, იქნა გავლილი, ასევე კითხვა პასუხების ეტაპი იყო გავლილი, ორი მოწმე იქნა ასევე დაკითხული და პროცესი გადაიდო მტკიცებულებათა გამოკვლევის ეტაპზე და ერთი მოწმის კიდევ დაკითხვასთან დაკავშირებით. მიმდინარეობა ჯერჯერობით, ვთქვათ, საკითხების სრულად გამოკვლევა ხდება და იმედი გვაქვს, რომ სასამართლო სწორად შეაფასებს წარმოდგენილ მტკიცებულებებს და მიიღებს ბატონ გიორგის სასარგებლო გადაწყვეტილებას.